რუსეთის საქართველოში დასაყრდენ ძალებს კლავეძებს ქართულ პოლიტიკაში არც ისე მცირეა იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც ამ სტრატეგიის განხორციელებაში მთავარი მოქმედი პირები იყვნენ. ეროვნული მოძრაობა, კონფლიქტი ცხინვალსა და აფხაზეთში და სამოქალაქო ომი. ამ დროის განმავლობაში მოსკოვმა ფსონი ქართულ პოლიტიკოსებზე დადო, რითაც ის საკუთარი ზრახვების სისრულეში მოყვანას გეგმავდა. რუსეთის გეგმები 2003 წლის მოვლენებმა ჩაშალა კრემლის ხელი ქართულ პოლიტიკაში 80-იანი წლებიდან დღემდე. ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. კრემლის ხელი ქართულ პოლიტიკაში განგაში ზარების რეკვა საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა დამოუკიდებლობის მოპოვების პირველივე დღეებიდანვე დაიწყო. აიმოქმედა კრემლის ჯოჯოხეთური მანქანა. მოსკოვში გადახიზნული ქართველი მოღალატეების მეშვეობით, დარასმეთა მოღალატეები და ცდილობენ ჩაშალონ ჩვენი ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის. მე მოუწოდებ ქართულ ხალხს აღსგეს ამ მოღალატეების დასაწყვილად და გაქარაგურებას. მაშინ საქართველოში კრემლის მოქმედების ტაქტიკა მარტივი იყო. მოსკოვის ამოცანა საქართველოში მაქსიმალური ქაოსის, განუკითხაობისა და შიდა დაპირისპირების გაღრმავებას წარმოადგენდა. ეროვნული მოძრაობის ტალღაზე მოსული გამოუცდელი და პოლიტიკურად მოუმწიფებელი მთავრობა ამისთვის იდეალურ მასალას წარმოადგენდა. ვეცდები გავამართლო თქვენი ნდობა და ქართველი ერის ნდობა. კიდევ ერთხელ მადლობას გითხრით. მოსკოვმა შედეგს მარტივად მიაღწია კონფლიქტი სამხრეთ ოსეთში, აფხაზეთში არწიმბას, ხოლო აჭარაში ასლან აბაშიძის აღზევება, ბარიკადები თბილისში და ტყეში გაჭრილი თავდაცვის მინისტრი კიტოვანი. მაშინ ბევრს კიტოვანი გასამხედროებული მხატვარი და სამშობლოზე შეყვარებული პატრიოტი ეგონა. ძალიან ცოტა ვინმე თუ იცოდა კიტოვანის რუსული მეტსახელი ბაჭია. ქვეტექსტური არ უნდა იყოს სახე. იცი რა არის კაცი უნდა ადამიანები, ჩვენ მამაკაცები ვართ კაცი. თბილისის სამოქალაქო ომი მოვლენების განვითარება ზუსტად იმ მიმართულებით ნიშნავდა, რაც მოსკოვში ყველაზე სასურველი იქნებოდა. ამიტომ ლოგიკურია, რომ ომში გარდატეხა კიტოვანისთვის და სიგუასთვის რუსეთის სამხედრო ბაზებიდან წახმარებულმა ჯავშან ტექნიკამ და იარაღმა შეიტანა. მოგვიანებით კიტოვანი აფხაზეთში ომს იწყებს. ნათლი მირონობის რიტუალით ფეხებს დაბანს რუსეთის თავდაცვის იმ მინისტრს, რომელმაც აფხაზეთში დაგვამარცხა. შევარდნაძე კრემლისთვის მისაღები კანდიდატურა იმ შემთხვევაში იქნებოდა, თუ კრემლი მისი მთავრობის გადამწყვეტი რგოლების პირდაპირ კონტროლს მოახერხებდა. აფხაზეთის ომში საქართველოს დამარცხებით და დასავლეთ საქართველოში სამოქალაქო ომის გაღვივებით კრემლმა შევარდნაძისგან ყველაფერზე თანხმობა მიიღო. საქართველო დსთ-ს წევრი გახდა. შევარდნაძე დათანხმდა, რომ საქართველოში რუსული სამხედრო ბაზები განუსაზღვრელი ვადით დარჩებოდა და ძალოვანი მინისტრები პირდაპირ მოსკოვიდან დაინიშნებოდნენ. ამის შემდეგ კრემლის საქართველოს მთავრობაში უშიშროების, თავდაცვისა და შინაგან საქმეთა მინისტრების სახით პირდაპირ იყო წარმოდგენილი. ყველანაირი დათმობის მიუხედავად შევარდნაძეს მოსკოვიდან მაინც ეჭვის თვალით უყურებდნენ. მას იგორ გიორგაძე ამჯობინეს. ტერაქტი არ შედგა, გიორგაძე სპეცრეისით მოსკოვში გაიქცა და რუსეთის პირველ რეზიდენტად იქცა, რომელიც გაიშიფრა. კრემლი ამის შემდეგ იგორ გიორგაძეს კიდევ დიდხანს უერთგულებს. თუმცა ეტაპობრივად მოსკოვის ფსონები ასლან აბაშიძის სასარგებლოდ იხრებოდა. საქართველოში იმ პერიოდში სრული განუკითხაობა, კორუფცია და ეკონომიკური კოლაფსი მეფობდა. არ შემდგარ სახელმწიფოში აჭარის ლომის საქართველოს ლომად გადაქცევის გეგმა სულ უფრო რეალური ხდებოდა. აბაშიძის რეჟიმს რუსული სამხედრო ბაზა, რუსული შეიარაღება და რუსული მაფიოზური ფული ამაგრებდა. მოსკოვის ხელშეწყობით ასლან აბაშიძე ქართული პოლიტიკის ყველაზე ძლიერ პოლუსად ყალიბდებოდა. მასთან მეგობრობდა ინტელიგენცია, მასთან პოლიტიკური ფლირტისთვის ჩადიოდნენ პარტიები და პოლიტიკოსები. მასთან საიდუმლო სერობებს მართავდნენ პოლიტიკაში მოთამაშე ოლიგარქები. თუ აქამდე კრემლს ქართველი ძალოვანების სახით ხელში კოზირები ეჭირა, აბაშიძე უკვე იმ ჯოკერს გავდა, რომელსაც ყველა კარტი უნდა გაეჭრა. როგორც ჩანს, ასაკოვანი შევარდნაძეც უკვე შეგუებული იყო გაჭრილი კარტის როლში ყოფნას, რაზეც პირდაპირ მინიშნება მან ახლახანს იმედისთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. და იმ შემთხვევაში თუ კი თქვენ არ გადადგებოდით და შემდეგ როდესაც მოვიდოდა საარჩევნო ვადა, ის თქვენ შემდეგ იქნებოდა საქართველოს პრეზიდენტი? მე დარწმუნებული ვარ, რომ მას ჰქონდა პრეტენზიები. შეიძლება არც ოდე პრეზიდენტი ყოფილიყო. ამ განწყობას მისი ბათუმში ხშირი ვოიაჟებიც ადასტურებდა. მაშინ, როდესაც თავად ასლან აბაშიძე დედაქალაქში პრინციპულად არ ჩამოდიოდა. ჯოკერის მიერ ყველა კარტის გაჭრა 2 ნოემბრის არჩევნებით თითქმის მოხერხდა. ასლან აბაშიძე არასოდეს არ ყოფილა ისე ახლოს საქართველოს პრეზიდენტობასთან, როგორც 2003 წლის ნოემბერში. მაგრამ კრემლის გეგმა ისევ ჩაიშალა და ვარდების რევოლუცია ის გაუთვლელი გარემოება აღმოჩნდა, რამაც თავდაყირა დააყენა მოსკოვის მიერ ენდშპილამდე წარმატებით მიყვანილი თამაში. გაუქმდეს 2003 წლის საპარლამენტო არჩევნების გაყალბებული შედეგები მარნეულის, ბოლნისის, ტყიბულის, ბათუმის და ქობულეთის საარჩევნო ოლქებში, ასევე რევოლუციამ ერთი ხელის მოსმით წალიკა მოსკოვის ხელდასმული ძალოვანი მინისტრები, კორუმპირებული ქართველი ფეოდალები, ასლან აბაშიძე მთელი თავისი ამალით. საქართველოს დასავლურ ორბიტაზე გავიდა და რუსეთი იძულებული გახდა საქართველოსთან სამხედრო ბაზების გაყვანაზე თანხმობა განეცხადებინა.
ვინც მოასწრო და რევოლუციას გაექცა, ყველა მოსკოვში შეაფარა თავი და ღიად შეუერთდა კრემლის მიერ კალთა გადაფარებულთა რიგებს. იგორ გიორგაძე მოსკოვში მარტო აღარ იყო. ვარდების რევოლუციის შემდეგ მოსკოვის თბილისურ გეგმებში კარგახნით აშკარა დეზორიენტაცია შეინიშნებოდა. საყრდენის ძიებაში კრემლმა გიორგაძე ისევ გააქტიურა. საქართველოს ყველა რაიონში გაიხსნა მისი პარტიის ოფისები და სააკაშვილის წინააღმდეგ თეატრალიზებული გამოსვლები დაიწყო. ცელობა წარუმატებელი აღმოჩნდა. გიორგაძე არავითარი რეიტინგით არ სარგებლობდა. ქართველმა ძალოვნებმა ჯერ მისი პარტიის უკანონო დაფინანსების გეგმები გამოაშკარავეს. შემდეგ კი ერთმანეთის მიყოლებით მისი მომხრეები დააპატიმრეს. ამის შემდეგ მოსკოვისთვის სულ უფრო გართულ და ქართულ პოლიტიკაში თამაში. მოძლიერებულმა ქართულმა სახელმწიფომ პირველად დაიწყო რუსეთის აგენტების გამოვლენა და ქვეყნიდან გაძევება და პატიმრება. კრემლმა საყრდენის ძიება ქართულ ოპოზიციაში დაიწყო. თუმცა ოპოზიციის სისუსტე და ღიად პრორუსული განწყობების მქონე პოლიტიკოსების მარგინალობა არ ქმნიდა მოსკოვისათვის სასურველ ფონს. კრემლს უფრო ძლიერი მუხტი და მოძრაობა სჭირდებოდა და ამისთვის არჩევანი მოსკოვთან ურთიერთობა გაფუჭებულ ოლიგარზე ბადრი პატარკაციშვილზე გაკეთდა. გარიგების თემაც მარტივი იყო. მოსკოვი პატარკაციშვილის ბიზნეს ინტერესების რეაბილიტაციას მოახდინდა რუსეთში, ხოლო ოლიგარქი თავის ფულს, მედია საშუალებებსა და გავლენას მეორე რევოლუციის აგორებას მოახმარდა. ოლიგარქმა პოლიტიკური პოზიცია მალე შეარჩია. ჩვენ პოლიტიკური იმ გზით, რომელიც ჩვენ დიდი ხანია დავგეგმეთ, მივახციოთ იმას, რომ ქვეყანაში მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც ხალხის ხელისუფლება იქნება. მან მალევე მოძებნა მთავარი პოლიტიკური მოკავშირე ირაკლი ოქრუაშვილი. მაშინ რუსეთმა საერთო ენა ქართული ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის სხვადასხვა წარმომადგენლებთანაც გამონახა. Вас приветствую, маэстро. День добрый, как вы живы, здоровы? Ничего, спасибо, как вы? Нормально. Где находитесь? Короче говоря, уничтожили харта, бозишвили вიყო რა. მე არ მეგვისა ვერ დავზარი ეს ხალხი. ხო იცი რა ხდება ის საბჭოა თუ რაღაცა არა. Алло, Владимир Вениаминович. Да. Звонит. Ну как поживаете, как дела? კონტრრევოლუცია არ შედგა. არ შემდგარი რევოლუციის შემდეგ სახელმწიფო გადატრიალების ახალი გეგმა დაიდო და ამისთვის საბაბად რიგარეშე საპრეზიდენტო არჩევნები დასახელდა. პატარკაციშვილთან ერთად გადატრიალებისთვის ძველი მოსკოვური საყრდენი ძალა ასლან აბაშიძის აღორძინება შეერჩა. გეგმა ნაჩქარები იყო და გახმაურდა. სათარეო დაიწყო შეთან. მხარეა პირველად. რა თქმა უნდა იქნება ფინანსური უზრუნველყოფა და სერიოზული უზრუნველყოფა. რა თქმა უნდა, არ შეიძლება მაგალითად უბრალოდ დაძინება და რაღაცა. დაძინება. არის საშუალება, მაგრამ ისეთი ეფექტური არ არის, სეპარატი ეს ყველამის კოლექტ კინოში. არა, არა, უცებ თიშავ იმითი რაცო. თუ შეუყვანე, შიგნით არა, შიგნით უნდა შეუყვანე. არ შემდგარი კონტრრევოლუციისა და გადატრიალების შემდეგ რუსული პოზიციები ისევ შესუსტა. მოსკოვის კალთას შეფარებულთა რიგები ისევ გაფართოვდა. ამ მოცემულობაში მოსკოვმა მისი უკანასკნელი ინსტრუმენტის ამოქმედება დაიწყო ომი საქართველოსთან. შეერთებული შტატების ძალისხმევით თბილისის შტურმიც არ შედგა. საქართველომ ომს გაუძლო და დასავლური საგარეო პოლიტიკური ვექტორი შეინარჩუნა. არც სააკაშვილის კაცობრიობის წინაშე დამნაშავედ გამოცხადებისა და არც საქართველოს მიერ ოსეთში მოწყობილი გენოციდის მოსკოვურმა სცენარებმა გაამართლეს. სააკაშვილმა ხელისუფლება ისევ შეინარჩუნა. ომის შემდეგ მოსკოვს კვლავ ახალ პოლიტიკურ რეალობასთან ადაპტაცია მოხდა. ამჯერად მოკავშირეების ძიება კრემლმა საქართველოს მთავრობიდან ოპოზიციაში გადაბარგებულ მოთამაშეებში დაიწყო. რუსულ მედიაში აქტიურად დაიწყო საუბრები ნინო ბურჯანაძის, როგორც სააკაშვილის დამმარცხებელი ოპოზიციის ლიდერის შესახებ. სონი ბურჯანაძის მიერ დაგეგმილ აპრილის აქციებზე დაიდო. თუმცა მოსკოვს უკვე ჰქონდა ოქტომბერ-ნოემბრის არ შემდგარი რევოლუციის გამოცდილება და ამჯერად მხოლოდ რუსთაველზე შეკრებილი ხალხის იმედად ყოფნას აღარ აპირებდა. საქმეში იარაღიც უნდა ჩართულიყო. ამისთვის შეერჩა მუხროვანის ბაზა, სადაც აჯანყების სცენარი ჯერ კიდევ შევარდნაძის დროს იყო დამუშავებული. აპრილის გამოსვლებისათვის მზადებას უცნაურად დაემთხვა ბურჯანაძის პარტიის წევრების გამალებული შეიარაღება და თავად ბურჯანაძისა და მისი მეუღლის საიდუმლო სერობები კიევში. ქართულმა სამართალდამცავმა და თავდაცვის სისტემებმა მუხროვანის განეიტრალებად შეძლეს და ბურჯანაძის პარტიის იარაღის ჟღარონით შეაჩერეს. აპრილის აქციები საკნების ამარაღად დარჩა და დარბევის მრავალთვიანი უშედეგო მოლოდინის შემდეგ მუხტგამოცილმა ოპოზიციამ მათი ალაგმა გადაწყვიტა. აქციებს ვერც ბოლო მომენტში კახა თარგამაძის მეშვეობით ბერლინში გამართულმა შეხვედრებმა უშველეს.